ენა ჩვენი ჩვენების შეტევის მარცხენა ფლანგთან თავისთვის დაცვის მარჯვენა ფლანგთან გაამაგრა. მივაწექით კარგად, მოუგეთ ბურთი და ვაგრძელებთ მიწოვას. ვიცაძე, აქ უკვე საჯარი მოლელოზე ან ჯგუფურ ლელოზეა. საუბარი არ ამ საჯი ანიშნებს რომ ეს ლელო არისო, წინ თამაშს ჰქონდა ადგილი ვიცაძის მხრიდან, აი საინტერესო იქნება ამის გამეორება თუ თუ გამოჩნდა იმ ზედახორაში რა მოხდა ზუსტად, ძალიან კარგი იქნება თუ არა და უბრალოდ საჩს უნდა ვენდოთ. ფაქტია რომ შევიტანე თავისი ფურთიანად ფალისაიხოლები მოტრიალებული შერკინება გვერდით იმ საჯისთვის მაინც ეკითხა თავად როგორ დაინახა აქ წინ თამაში. შევხედოთ. აი ფეხი ჩიაგორა და უბრალოდ დაახტა. უბრალოდ დაახტა ზემოდან და წინ თამაში როდის გადაფიქსტ აი აქედან წესით უფრო კარგად უნდა გამოჩდეს თითქოს. აი კარგია, კარგი რა კურსია და არა, ნამდვილად შეიძლება ერთ-ერთი ფეხის მირტყმაზე მოეჩვენა რომ ხელით ითამაშა ბიწაძე მაღება ცადა ბურთის. როგორ უნდა ეთამაშა მოთამაშეს წინ არ ვიცი, როდესაც ბურთი ხელში არ ეჭირა ელემენტარულად. Ну მოკლედ არ ჩაგვითვალეს ლელო. შევეგუოთ ამ ფაქტს და მორიგი შერკინება. ისევ მიაწვნენ, ისევ მოუგეთ. ან მაგრად მიაწვნენ ეს უკვე ყოველგვარ საზღვრებს ცილდება და რასაც ვამბობდი საჯარი მოლელო. ძელებს შორის თელ გუნდს აქტივში 18-0 ულოცავენ ერთმანეთს პორჩღალოსნები, რადგანაც ყველას ერთად მათი დამსახურებაა და ანგარიში ხდება უკვე 18-0